დღეს არის შაბათი. 28 ივნისი საეკლესიო კალენდრით დღეს არის 15 ივნისი და დღეს აი სწორედ დაგვიდგა დღე, როდესაც პრაქტიკულად ყველაფერი მოთხრობილი გვაქვს ამ დღის შესახებ, ეს არის საუბარი 71. და აღწერილობაში მე მითითებული მექნება ამ დღის, ესე იგი, აი ეს ციფრული მისამართი, ანუ ლინკი, როგორც ამბობენ, და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ გადახვიდეთ, ან მოძებნოთ 71 საუბარი. მე მაინც ჩამოგითვლით დღევანდელ წმინდანებს. ეს არის წმინდა თეოდორე სიკელი, ეს არის წმინდა ვიტე და კრისკენტია სიცილიელები, ეს არის ნეტარი იერონიმე და ეს არის ნეტარი ავგუსტინე. აი ამ წმინდანების შესახებ ჩვენ გვისაუბრია, თუმცა წმინდა ავგუსტინეს შესახებ ჩვენ კიდევ გვისაუბრია, ეს არის წმინდა მონიკა, მისი დედა მონიკას შესახებ როდესაც ვისაუბრეთ. მოკლედ ამ ყველაფერს 71 საუბარში ნახავ და ერთადერთი რაც დღეს შემიძლია რომ დავამატო, ეს არის უნდა გაჩვენოთ, გვაქვს აი დღევანდელი დღისთვის სპეციალურად შეიქმნა არაჩვეულებრივი ხატი. აი ეს არის ნეტარი ავგუსტინე და მისი დედა წმინდა მონიკა. აი ესეთი ხატია მათი წმინდა ნაწილებით. აი ესეთია. ნუ ეს ორი წმინდანი შეიძლება ითქვას, რომ განუყოფელია დედა-შვილი. რომ წმინდა მონიკას ძალიან დიდი როლი აქვს შესრულებული, თვითონ ხო იყო ძალიან დიდი პიროვნება, მაგრამ აი კაცობრიობას რო ნეტარი ავგუსტინე ყავს და გააჩნია, ალბათ დიდწილად წმინდა მონიკას დამსახურებაა და შვილმა და შვილებმაც კიდევ, მაგრამ ნუ ნეტარმა ავგუსტინემ ეს დაუფასა და ასე რომ ფაქტიურად გემშვიდობებით დღეს მე პირადად და აი გადაგამისამართებთ აი ამ 71 საუბარზე, ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი.